ასე გასაოთ როგორ დაიპოვა ძვიადგე რეპუბლიკელ საბამი RDR-ში. მაგზე მონიშნავთ ამ კონკრეტულ ადგილს, როდესაც დანიშნულების ადგილას მივალთ, აქედან იწყება უნიშნელოვანესი მომენტი. თქვათ უნდა იყოს რათა არ დაგორდეთ. როდესაც კლდის წვერზე აღმოჩნდებით, ჩვენ აქ გვერდით ნახავთ გადასასვლელს, სადაც ასევე ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. ამიჯერად აქ ძალიან ბევრჯერ ჩავარდი და კლდის ბოლოში თქვენ დაინახავთ პატარა საცავს. როდესაც მას გაჩრიკავთ, თქვენ აიღებთ მაპს და ძვირად ღირებულ ყელსაბამს. გამოიწეთ შემიუთუბარით.